ჩვენ მიერ შემუშავებული ტრენინგ მოდული მოიცავს ციფრული მეწარმეობის შესახებ ინფორმაციის გაცნობას, ასევე ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტების გამოყენებას, ასევე სოციალური მედიის მართვას და Google-ის სერვისების გამოყენებას. ზუგდიდის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრი ახალგაზრდებს და მათ შორის მსურველ შშმ პირებს თავაზობს ციფრულ უნარებთან დაკავშირებით ტრენინგების ჩატარებას. ზუგდიდის დამოუკიდებელ ცხოვრების ცენტრს აქვს შემუშავებული ტრენინგ მოდული და აქვს გამოცდილება, რომ ჩაატარონ ტრენინგები ციფრული უნარების გაუმჯობესების მიზნით. როგორც ახალგაზრდებში, მათ შორის შშმ პირებისთვის, რათა შემდეგ ისინი დასაქმდნენ შრომით ბაზარზე და გაიუმჯობესონ ცოდნა. თანამედროვე ეპოქაში ციფრული უნარები ძალიან მნიშვნელოვანია და მათ შორის ჩემი ყოველდღიურობის ნაწილია. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ციფრული მეწარმეობის კომპონენტი ამ ტრენინგებში და მენტორთან ერთად მოვახერხე ის, რომ ჩემი სტარტაპი გამეციფრულებინა, რომელიც მომავალში მეტ ხილვადობას და ბიზნესის მეტ წარმატებას მომიტანს. დაინტერესებულ ახალგაზრდებს შეგიძლიათ მოგმართოთ ტელეფონის ნომერზე 598 08 05 09 ან ზუგდიდის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრის Facebook გვერდზე. ასევე შეგიძლიათ გვესტუმროთ დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრის ოფისში, ვაზის ქუჩა, ნომერი 18.